მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ქუთაისელი ექიმები. მე გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი თამუნა გვილავა ვარ. ჩვენი გადაცემის საუბრის დღევანდელი თემა იქნება საკმაოდ ვერაგი და გავრცელებული დაავადება დიაბეტი. ჩვენ სტუმრად ვიმყოფებით ქალაქ ქუთაისში დიმიტრი მხეიძის სახელობის ყელყურცხვირის კლინიკა გიჩი. ჩვენ დღეს აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ამავე კლინიკის ექიმ ენდოკრინოლოგთან, ექიმანი ხუციძესთან ერთად. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოში 2000 წლისათვის 177 მილიონი ადამიანი ავადობდა დიაბეტით. ექიმები და მედიკოსები 2025 წლისათვის ამ რიცხვის 500 მილიონამდე გაზრდას ელოდებიან. და გვეთანხმებით ალბათ, რომ მეტად საგანგაშო ციფრებია. მაშასე ჩვენი გადაცემის დღევანდელი თემა დაავადება დიაბეტია. მოგესალმებით, ანი ექიმო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვრთახდით გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე. მეც მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ამ თემით და წარმატებას უსურვებთ თქვენს გადაცემას. ძალიან დიდი მადლობა. ანი ექიმო, თემიდან გამომდინარე, ჩვენმა ტელემაყურებელმა უკვე იცის, რომ საუბრობთ დღევანდელ გადაცემაში დაავადება დიაბეტზე. საკმაოდ გავრცელებული დაავადება, მსოფლიოში მილიონობით ადამიანია ამ დაავადებით დაავადებული და თუ შეგიძლიათ მოკლედ გითხრათ, რა არის დიაბეტი და რომელი დიაბეტის ტიპი, ტიპი 1 თუ ტიპი 2 უფრო მეტად არის გავრცელებული? დიაბეტი ეს არის ნახშირწყლოვანი ცხვრის დარღვევა, რომელიც ხასიათდება გლუკოზის, შაქრის დონის მატებით სისხლში. გვხვდება დიაბეტი ტიპი 1, ტიპი 2 და გესტაციური დიაბეტი, დიაბეტი, რომელიც პირველად გამოვლინდება ორსულობის დროს. ყველაზე მეტად გავრცელებული არის მაინც ტიპი 2 დიაბეტი და ეს ბოლო პერიოდში მისი გავრცელების მატება კიდევ დაკავშირებულია იმასთან, რომ ძალიან მოიმატა სიმსუქნემ და ჭარბმა წონამ სწრაფი კვების ობიექტებიდან გამომდინარე და ამიტომ გაახალგაზრდავდა კიდევაც ეს დაავადება და ადრე როგორც ამბობდნენ, რომ უფრო ზრდასრულების დაავადება იყო ტიპი 2. ეხლა უკვე ესეთი ასაკობრივი შეზღუდვა აღარ არის და გვხვდება ბავშვებშიც სამწუხაროდ. სამწუხაროა. დიაბეტის დროს, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ადამიანის ორგანიზმში ირღვევა ენერგიის წყარო. საუბარია გლუკოზის შენახვის და მისი გამოყენების უნარზე. მოდით ამ ორი ძირითადი მიზეზის გამო ვისაუბროთ, რის გამოც შეიძლება განვითარდეს დიაბეტი. ტიპი 1 დიაბეტის დროს ეს არის, როდესაც ხდება ინსულინის აბსოლუტური ან შედარებითი დეფიციტი და ეს აუცილებლად მოითხოვს ინსულინით ჩანაცვლებით მკურნალობას. ინსულინი ეს არის ჰორმონი, რომელსაც გამოიმუშავებს ადამიანის კუჭქვეშა ჯირკვალი, პანკრეასი, კერძოდ ლანგერჰანსის უჯრედების ბეტა უჯრედები. და ეს ინსულინი ერთგვარად გასაღების როლს ასრულებს გლუკოზისთვის, რომ სისხლში არსებული ჭარბი გლუკოზა მიიტანოს უჯრედებამდე, სადაც უჯრედებში უნდა მოხდეს ამ გლუკოზის ენერგიის წყაროდ გამოყენება და გლუკოზა ზოგადად წარმოადგენს ძირითად ენერგიის წყაროს ორგანიზმისათვის. ამიტომ ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, რომ მოხდეს მისი გამოყენება. ანეკიმო, შესაძლებელია თუ არა დიაბეტის პრევენცია, პრედიაბეტზე რომ ვისაუბროთ? შესაძლებელი არის მხოლოდ ტიპი 2 დიაბეტის შემთხვევაში, რადგანაც ძირითადად ეს არის გენეტიკურად გადამდებია, როდესაც პირველი რიგის ნათესავებში გვყავს ტიპი 2-ით დაავადებული, ჩვენ უკვე წინასწარ განწყობა გვაქვს იმისთვის, რომ შეიძლება შთამომავლობაში განვითარდეს ეს დაავადება, ამიტომ რადგანაც ვიცით, რომ გვაქვს რისკ ფაქტორი, თუ ამას თან ერთვის ჭარბი წონა ან სიმსუქნე პლუს ასაკი 45 წლის ზემოთ, ასევე გესტაციური დიაბეტი თუ არის ანამნეზში, მაშინ ჩვენ უკვე წინასწარ ვიცით, რომ შეიძლება მივიდეთ ამ დაავადებამდე, ამიტომ თავის დაზღვევა შეგვიძლია სწორი კვებით და ფიზიკური აქტივობით. როგორ ვლინდება პრედიაბეტი? პრედიაბეტი შესაძლებელია ესე კლინიკურად არც გამოვლინდეს და პაციენტს არც ჰქონდეს სჩივილები. უბრალოდ ეს არის, როდესაც შაქრის დონი არის მომატებული ნორმასთან შედარებით, მაგრამ ჯერ არ არის იმხელა ზღვარზე მისული, რომ დაისვას დიაბეტის დიაგნოზი.
ამიტომ ეს უბრალოდ არის შემთხვევით გამოვლენილი ესე რომ ვთქვათ, პრედიაბეტი, ან როდესაც პაციენტმა იცის რომ არის რისკ ჯგუფში და იკეთებს პრევენციის მიზნით. აი გამიგია რომ პრედიაბეტის სტადიაზე უფრო ადვილია? რა თქმა უნდა, პრედიაბეტის სტადიაზე როდესაც აღმოვაჩენთ რომ შესაძლებელია ანუ მომავალში იყოს განვითარდეს დიაბეტი, თუ პაციენტი მოინდომებს და დაიცავს კვების რეჟიმს, შესაბამის დიეტას, ფიზიკურ აქტივობას, შეიძლება ავიცილოთ თავიდან? ავიცილოთ, იმიტომ რომ ეს დაავადება არის ძირითადად მიბოლი სიმსუქნესთან, ჭარბწონასთან და გაცხიმოვნებასთან ზოგადად მუცლის არეში. ამიტომ თუ ჩვენ ამ ყველაფერს ამ ზედმეტ ტვირთს მოვაშორებთ ორგანიზმს, აღარ შეგვიძლია ან ძალიან გადავავადოთ, ან სრულად ავიცილოთ ტიპ 2 დიაბეტის განვითარება. ანიეთიმა მივადექით ამ ეტაპისათვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხს და თემას საქართველოს მოსახლეობისთვის საუბარი გვაქვს საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დიაბეტის მართვის სახელმწიფო პროგრამის თაობაზე ვისაუბროთ. დაიწყო ეს პროგრამა და რას გულისხმობს ეს პროგრამა? რამდენადაც მე ვიცი ეს პროგრამა არის ერთთვიანი და რას მოიტანს ეს პროგრამა დიაბეტით დაავადებულებისათვის და თვითონ სამედიცინო დაწესებულებებს რას მისცემს? ანუ ეს პროგრამა არის ძალიან საჭირო და სასარგებლო პროგრამა ზოგადად დიაბეტიანებისათვის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ დიაბეტს აქვს თავისი სამიზნე ორგანოები, რომლებსაც ძირითადად აზიანებს თვალი, თირკმელი, ქვედა კიდურები. ამიტომ ყველა დიაბეტიან პაციენტს წელიწადში ერთხელ მაინც აუცილებლად ესაჭიროება ოფთალმოლოგის, ნევროპათოლოგის, ანგიოლოგის, კარდიოლოგის კონსულტაციები და რადგანაც გვაძლევს სახელმწიფო ამის საშუალებას, რომ თანადაფინანსებით პაციენტმა კვალიფიციური ექიმებისგან მიიღოს ეს დახმარება, ეს ძალიან კარგი არის და წელიწადში ერთხელ შეუძლია ყველა დიაბეტიანს გაიაროს. ჩვენი კლინიკაც ჩართული არის ამ პროგრამაში და ამ პროგრამის ფარგლებში ყველა დიაბეტიანს შეუძლია ისარგებლოს თუ არის პაციენტი ინსულინ დამოკიდებული, ამ შემთხვევაში პაციენტის თანაგადახდა შეადგენს 45 ლარს და ამ 45 ლარში მიიღებს 5 ექიმის უფასო კონსულტაციას, 5 ექიმის უფასო კონსულტაციას, კარდიოლოგის, ანგიოლოგის, ნევროპათოლოგის, ოფთალმოლოგის, ენდოკრინოლოგის თავისთავად, პლუს ამას კარდიოგრამას გადავიღებთ და გაკეთებული იქნება ისეთი საჭირო ანალიზები, რომლებიც არის, ვთქვათ, გლიკემიის განსაზღვრა სისხლში, შარდის საერთო ანალიზი, სისხლის საერთო ანალიზი, მიკროალბუმინურია, კრეატინინი სისხლში, გლიკოჰემოგლობინი. ანუ რა თქვენ ჩამოთვალეთ ყველაფერი მხოლოდ 45 ლარად. ყველაფერი მხოლოდ 45 ლარად. და თან ეს პროცესი გადანაწილებული არის ერთ თვეზე იმის გამო, რომ მოხდეს დაკვირვება პაციენტზე და უფრო რომ შევაფასოთ არსებული მკურნალობა რამდენად კარგად მოქმედებს ან მოვახდინოთ ცვლილებები. ეს რაც შეეხება იმ პაციენტებს, რომლებიც არიან ინსულინ დამოკიდებული და არა ინსულინ დამოკიდებულები? არა ინსულინ დამოკიდებულებზე, ანუ იგივე ყველაფერი, იგივე პირობები ვრცელდება. ერთადერთი თანაგადახდა არის განსხვავება, რომ არა ინსულინ დამოკიდებულები იხდიან 75 ლარს, ხოლო რაც შეეხება უმწეოებს ყველა ეს გამოკვლევები და კონსულტაციები უტარდებათ უფასოდ. ძალიან დიდი მადლობა და რამდენადაც ცნობილია ეს პროგრამა ვრცელდება ერთი თვის მანძილზე და თუ შეგიძლიათ თქვენი გრაფიკი დაინტერესებულ ადამიანებს რომ ვუთხრათ, რომელ დღეებში ხდება თქვენთან ამ პაციენტების მიღება ამ პროგრამის ფარგლებში? ჩვენთან შესაძლებელი არის ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს, ან მე შემიძლია რომ ამ დღეებში მივიღო პაციენტი და შესაბამისად ჩვენი ფორმაციის საფუძველზე მოხდება სახელმწიფოს მიერ თანადაფინანსება და შემდეგ ჩვენ შევდგებით ამ გამოკვლევებს. ანიეთიმო, თუ ხარ საქმის კურსში და თუ იცით, ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში, რომელიც ჩართულია ამ პროგრამაში, არ აქვს მნიშვნელობა დაწესებულებაში იქნები თუ არა დარეგისტრირებული, ნებისმიერ შეუძლია, ვინც დიაბეტით არის დაავადებული, მივიდეს. მოგბრძანდეს, კი არ არის არავითარი შეზღუდვა. ერთადერთი არის ის, რომ როდესაც არა ინსულინ მომხმარებელია პაციენტი, ასეთ პაციენტს ესაჭიროება ოჯახის ექიმის ფორმაცია, რომ ნამდვილად არის შაქრიანი დიაბეტი და ამის საფუძველზე შემდეგ ჩვენი ფორმაციითაც მოხდება თანადაფინანსება სახელმწიფოს მიერ.
ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში, გამოჯანმრთელებას თქვენს პაციენტებს და კიდევ ერთხელ შევახსენებთ ტელემაყურებლებს, რომ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობდა და თქვენთვის ძვირფასო ტელემაყურებლებო საინტერესო საკითხებზე საუბრობდა პერსპექტიული ძალიან ნიჭიერი და თავადაც ხედავთ ძალიან მომხიბლელი ექიმი ენდოკრინოლოგი ქალბატონი ანი ხუციძე. ხოლო რაც შეეხება იმ პაციენტებს, რომლებიც საჭიროებენ ექიმების კონსულტაციას, გთხოვთ ისარგებლოთ სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში. ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ დიაბეტის მართვის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც გახლავთ უფასო და ერთი თვის მანძილზე ყველა ინსულინ დამოკიდებულ და არაინსულინ დამოკიდებულ პაციენტს ნებისმიერ პროგრამაში ჩართულ სახელმწიფო თუ არასახელმწიფო სამედიცინო დაწესებულებაში შეუძლია პროგრამით გათვალისწინებული მომსახურება მიიღოს სამედიცინო. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და მომდევნო ბლოგში ჩვენ შემოგთავაზებთ მეტად ფრიად და საინტერესო კიდევ ერთ თემას. ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკი მეტად მნიშვნელოვან და საინტერესო თემას. ორსულობის დაგეგმვას, ექიმის შერჩევას, სამშობიარო სახლის მოძებნას და სხვა იმ საკითხებს შეეხება, რომლებსაც ორსული ქალბატონები, მომავალი დედები ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ. ჩვენ სტუმრად ვიმყოფებით ქალაქ ქუთაისში კლინიკა ბომონში, სადაც ფუნქციონირება დაიწყო მშობელთა სკოლა. რას ნიშნავს მშობელთა სკოლა? ვინ დადის მშობელთა სკოლაში? რას სწავლობენ მშობელთა სკოლაში? ამ საკითხებს თქვენთან ერთად გავარკვევთ კლინიკა ბომონდის ექიმ-გინეკოლოგ ქალბატონ მარინა ჯიმშელეიშვილთან. მოგესალმებით ქალბატონო მარინა, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე და მონახეთ დრო ჩვენს გადაცემაში რჩევა დარიგებები მისცეთ მომავალ დედებს. დავიწყოთ თქვენი პროექტის შესახებ საუბრით. მშობელთა სკოლა. რას ნიშნავს მშობელთა სკოლა და რამ განაპირობა იმის აუცილებლობა, რომ შექმნილიყო ქუთაისში მშობელთა სკოლა? მშობელთა სკოლის მიზანი არის ის, რომ მომზადებული შეხვდნენ ორსულები დედისა და მშობლის სტატუსს. ორსულები ფსიქოლოგიურად მომზადებული ხდებიან მშობიარობის ამ პროცესს და პროექტი ითვალისწინებს ასევე მათთვის თეორიული ცოდნის მიცემას. ჩვენ გვყავს მაღალკვალიფიცირებული მიან-გინეკოლოგები, რომლებიც ინდივიდუალურად მუშაობენ თავიანთი თითოეულ ორსულებთან, მაგრამ დედათა სკოლის უპირატესობა არის ის, რომ ჩატარდება პრაქტიკული სავარჯიშოები, როგორც ესე იგი, როგორიც არის სუნთქვითი ვარჯიშები და აგრეთვე სწორი ჭინთოები და ეს ყველაფერი უკვე ორსულს გაუადვილებს, რომ ორსულობისა რომ გაწყვეტინებთ ეს ჩვეულებრივ დარბაზი გაქვთ მომზადებული, სადაც მოდიან ორსული ქალბატონები და ექიმები ასწავლით, როგორ უნდა მოხდეს მომზადება მშობიარობისთვის, ანუ სწავლობენ სუნთქვას. კი, სწორ სუნთქვას, ასევე ვცდილობთ რომ ასწავლოთ როგორია სწორი ჭინთოები. ჭინთოები და როგორ გაუმკლავდნენ იმ ტკივილებს. მშობიარობის ტკივილებს, კი. და რამდენად უადვილდებათ ეს პროცესი და რამდენად მოყვებიან მშობიარეების სწავლის? ძალიან დამჯერეთ, ძალიან აქტუალურად არიან, ასე ვთქვათ, ჩართულები ამ პროექტში. მათ უფრო აინტერესებთ ეს პრაქტიკული, ასე ვთქვათ, სავარჯიშოები, ვიდრე ვთქვათ თეორიული და ჩვენ შევეცდებით, რომ ამ პროექტით გავანებივროთ ჩვენი ორსულები. რას მოიცავს ეს პრაქტიკული სავარჯიშოები კონკრეტულად? როგორც ვთქვით, ეს ძირითადი არის ჭინთვის სწავლება და სწორი სუნთქვა. ყველა ჩვენთაგანს უნახავს ეს უცხოური φιλმები, სადაც მსგავსი სკოლები არსებობს და კადრებში გვინახავს ბურთების გამოყენება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენთან. რა თქმა უნდა, ეს კლინიკა აღჭურვილი აბსოლუტურად ამ ყველაფრით და ვეცდებით, რომ შევასწავლოთ და აბსოლუტურად მოვამზადოთ მშობიარობისთვის შესაბამისად. ქალბატონო მარინა, მშობიარობამდე დადიან თქვენთან თუ შემდგომშიც ხდება, როცა იმ მშობიარებენ და ახალ ბედადედები არიან ამ ქალბატონებისთვის რაიმე რჩევების მიცემა? ძირითადად მაინც მოგვემართავენ მშობიარობამდე. მშობიარობის შემდეგ უფრო მომართვიანობა ნაკლებია. და ერთი შეკითხვა ქართული მენტალიტეტიდან გამომდინარე, მომავალი მამები თუ მოდიან ხოლმე მეუღლეებთან ერთად? კი, ყავს ისეთი აქტიური მამები, რომლებიც დაინტერესებული არიან ჩვენ პროექტში. ერთ-ერთი არის მამის როლი და აქედან გამომდინარე მამებისთვისაც გვაქვს საინტერესო პროექტები. და რა სწავლობენ მამები, როგორ მიეხმარონ ალბათ? რა თქმა უნდა, როგორ მათ გაუადვილონ ეს ორსულობა და გაუადვილონ მშობიარობის დროს ის ტკივილები, რომელიც უნდა გადაიტანოს მეუღლე. ქალბატონო მარინა, ძალიან დიდი მადლობა და ერთი შეკითხვა მაქვს კიდე. მსგავსი სკოლა ქუთაისში ან დასავლეთში თუ არსებობს საქმე? მსგავსი სკოლა, როგორც ვიცი, დასავლეთში არ არის. ჩვენ პირველები ვართ, რომელმაც დავაარსეთ ამ ეტაპზე ეს პროექტი და ვიმედოვნებ, რომ ალბათ უფრო და უფრო
ძალას მოიკრებთ წარმატებული. კი, წარმატებული და 1000 სიურპრიზებს თავაზობთ ორსულებს. ერთი შეკითხვა მაქვს კიდე დამატებით. თქვათ, მშობიარე, რომელიც არ არის თქვენთან აღრიცხვაზე და არაპირებს იმ მშობიაროს კლინიკა ბომონჩი. ასეთ მშობიარეს თუ აქვს უფლება მოვიდეს და გაიაროს რა თქმა უნდა, შეუძლია, არ აქვს მნიშვნელობა ის აღრიცხვაზე სად არის ან ვისი ორსულია, შეუძლია კვირაში ორჯერ ფიქრობთ, რომ ჩავატაროთ ესეთი გაკვეთილები. სამშაბათ დღეს იქნება 12 საათისთვის და შეუძლია რა თქმა უნდა ყველა ორსულმა მოგმართოს. დროებასო ტელემაყურებლებო, უფრო სწორად მომავალ დედებო, თქვენთვის კლინიკა ბომონჩი ნამდვილად სიურპრიზი და სასიამოვნო სიურპრიზი მოამზადეს ექიმებმა. დაიწყო ფუნქციონირება მშობელთა სკოლა. პროექტის ავტორი გახლავთ, ჩვენ ახლა ვესაუბრებოდით, ექიმი გინეკოლოგი ქალბატონი მარინა ჯიმშელიშვილი და ვთვლით, რომ ნამდვილად წარმატებული პროექტი იქნება, ვინაიდან და რადგანაც მომავალი დედები ამ სკოლაში სწავლობენ, როგორ უნდა გაუმკლავდნენ სამშობიარო ტკივილებს, რა უნდა იცოდნენ მშობიარობამდე, როგორ უნდა მოუარონ თავიანთ პატარებს. ჩვენ წარმატებას უსურვებთ პროექტის ხელმძღვანელს ქალბატონ მარინას. თქვენს პროექტს რაც შეიძლება ბევრი მშობიარე ქალბატონისთვის გაეადვილებინოს მშობიარობა. მადლობთ, უღმესი მადლობა. წარმატებით. გაიხარეთ, მადლობა. როგორც უკვე მოგახსენეთ და გინეკოლოგთან საუბრისას გავარკვიეთ, კლინიკა ბომონჩი ფუნქციონირებს მშობელთა სკოლა, სადაც არა მარტო ორსულ ქალბატონებს მშობიარობამდე ასწავლიან, რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა მოიქცნენ მშობიარობის დროს, არამედ მშობელთა სკოლაში ხდება ნეონატოლოგიური სამსახურის ჩართვაც, უფრო სწორედ ჩართულია ნეონატოლოგებიც და სწავლობენ ახალბედა დედები, როგორ უნდა მოუარონ თავიანთ შვილებს. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ ვთხოვეთ ინტერვიუ კლინიკა ბომონტის ნეონატოლოგიური სამსახურის ხელმძღვანელს ქალბატონ ფატი კალაჭოშვილს. ქალბატონ ფატი, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. ძალიან მადლობა, რომ დაგვთანხმდით ჩვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე და რამდენიმე სიტყვით თქვენ რომ გითხრათ თქვენი კუთხით ნეონატოლოგები როგორ ხართ ჩართული ამ მშობელთა სკოლაში, რა სწავლობენ ახალბედა დედები თქვენსგან და რა არის მნიშვნელოვანი საკითხები, რაც უნდა იცოდეს ყველა მშობელმა. მადლობთ. ესე იგი, ჩვენ ჩართული ვართ ნეონატოლოგიური კურსით. ჩვენი ნეონატოლოგიური კურსი მოიცავს შემდეგ თემებს, დედიკოებმა და მამიკოებმა, მშობლებმა უნდა იცოდნენ აუცილებლად რა პირობებში ხდება მათი ახალშობილების მიღება, თუ როგორ ადაპტაციას გადიან, რას გადიან აი ამ 4-5 დღის განმავლობაში ახალშობილები, როდესაც ჩვენთან არიან, რა სკრინინგები უტარდება მათ ახალშობილებს, როგორი არის ჩვენი განყოფილების მედპერსონალის მიერ მათი ახალშობილების მოვლა, როგორი ლაბორატორიული დიაგნოსტიკური კვლევები უტარდებათ, რა კვლევები უტარდებათ ახალშობილებს, ეს იქნება სკრინინგები, არის სკრინინგი მეტაბოლური დაავადებების, რომელიც ტარდება 48 საათში, რაც აუცილებელი არის, რომ ამ დროს უნდა იყოს ჩატარებული, იმიტომ რომ მათი კლინიკური შემდეგ გამოვლენები უფრო მოგვიანებით არის და აუცილებელი არის, რომ ეს მშობელმა იცოდეს და თუ კი ინფორმაცია მიუვა დედას, რომ არის დადებითი, იმ შემთხვევაში უნდა მიმართოს კვლავ ექიმს. ამის გარდა ჩვენს განყოფილებაში მშობელთა სკოლაში დიახ, უკვე მომზადებული არიან დედიკოები, ლაქტაციის შესახებ იციან ყველაფერი, იციან თუ როგორ უნდა ყვებონ ახალშობილები, რაც ყველაზე თავარი არის და დიახ და მნიშვნელოვანი, იციან ბუნებრივი კვების პრიორიტეტები, იციან თუ რას წარმოადგენს დედის რძე მათი ახალშობილებისათვის და ასე შემდეგ. ამის გარდა ვასწავლით შემდგომ უკვე, როდესაც გაეწერებიან სამშობიაროდან, როგორ უნდა მოუარონ თავიანთ პატარას, რა გარემო უნდა შეუქმნან იმისათვის, რომ ნორმალური ზრდაგანვითარება ჰქონდეთ მათ ახალშობილს. ამაში ჩართულები არიან მამიკოებიც, რა თქმა უნდა. თუ როგორი აქტიურად არიან ჩართულები. რა თქმა უნდა, დაინტერესებულები არიან მამიკოებიც და ვცდილობთ, რომ გავანათლოთ მამიკოებიც. ანუ ესე იგი ამ სკოლაში, გარდა იმისა, რომ ორსული ქალბატონი როცა მოდის, სწავლობს, როგორ უნდა მივიდეს მშობიარობამდე, როგორ უნდა მართოს ტკივილი, როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა შეიმსუბუქოს ეს ტკივილი, ამის გარდა თქვენ ასწავლით
უკვე როცა შეეძინება პატარა, როგორ უნდა გაიყვანონ სახლში, როგორ უნდა მოუარონ, რას უნდა მიაქციონ ყურადღება? აუცილებლად როგორ უნდა გაიყვანონ პატარა, მასაც ვასწავლით, რომ აუცილებელი არის რომ ყველამ შეიძინოს ეტლი სპეციალური, რომელიც ავტომობილში უნდა მოათავსონ, რომ მე რაიმე პრობლემები არ შეექმნეს, ნებისმიერ დამუხრუჭება შეიძლება ახალშობილისთვის სავალალო იყოს. ამის გარდა ვასწავლით ტემპერატურა რამდენი უნდა იყოს ოთახის, ძილის დროს როგორი მდებარეობა უნდა ქონდეს ახალშობილს, რომ არ შეიძლება დიახ ზურგზე წოლა, მაღალი ტემპერატურა, რომელიც იწვევს უეცარი სიკვდილის სინდრომს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, როგორ უნდა აბანაონ ყოველდღიური ტუალეტი, სახის, ყურის, ცხვირის აბსოლუტურად მომზადებულები არიან უკვე. ანუ ნამდვილად კეთილშობილურ საქმეს აკეთებთ, აჩვევთ ახალგაზრდა დედიკოებს საპატიო საქმე შვილების აღზრდას. დიახ, ვცდილობთ ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ გისურვებთ წარმატებებს, ძალიან ბევრი ჯანმრთელი და ბედნიერი ახალშობილი გაიხარეთ. მადლობა დიდი თქვენ. ნახვამდის. ნამდვილად სასიამოვნო გარემოში აღმოჩნდით, ნამდვილად ჩვენი აზრით მნიშვნელოვანი ინფორმაცია მივაწოდეთ ორსულ ქალბატონებს და დაგვერწმუნებით ალბათ რომ ამაზე კეთილშობილური საქმე მოამზადო ორსული ქალბატონი მშობიარობისთვის და მე ასწავლო როგორ უნდა აღზარდოს თავისი პატარა და ამეთანხმებით ალბათ ბევრი არ არის. ჩვენ საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით და კიდევ ერთხელ შევახსენებთ ორსულ ქალბატონებს თუ ვინმე საინტერესებს მშობელთა სკოლაში სიარული, ქუთაისში ნამდვილად გააჩნიათ ორსულებს ეს ფუფუნება კლინიკა ბომონში. საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით, კარგად გრძანდებოდეთ.